შესახებს საუბარს ვაგრძელებთ განათლების კოალიციის ხელმძღვანელთან, დირექტორთან გიორგი ჭანტურიასთან ერთად, რომელიც პირდაპირ ეთერში Skype-ის საშუალებით გვერდება. გიორგი, საღამოშვიდობისა, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. პირიქით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. გიორგი, თავიდან დაიწყოთ საერთოდ ამ თემით, რატო გადაწყდა რომ საპენსიო ასაკის პედაგოგები სისტემას არ უნდა, თუ ამ ეს გადაწყვეტილება რითი აიხსნება, რომ პრობლემას ქნიან საპენსიო ასაკის პედაგოგები? კი ბატონო, პირველ რიგში მადლობა რომ ამ თემით დაინტერესდით. ბუნებრივია განათლება, როგორც ვამბობთ, ქვეყნის პრიორიტეტია და მნიშვნელოვანია რომ ძალიან დიდი დრო დაეთმოს ამ თემის განხილვას. ესე იგი, ამ საკითხზე ძალიან დიდი ხანია უკვე მსჯელობა მიდის, 10 წლეულებია უკვე ამ საკითხზე მსჯელობა მიდის და მე არ მახსენდება შემთხვევა, როდესაც რაღაცა პოზიტიური ინსტრუმენტი იყო განხილული ერთხელ მაინც, რომ რაღაც საპენსიო ასაკის ზემოთ ყოფი მასწავლებლები გაეშვათ სისტემიდან. მუდმივად მიდიოდა მსჯელობა, რომ ეს გადაწყვეტილება უნდა ყოფილიყო მიღებული გულისხმობ გაშვებას სისტემიდან, თუმცა რომ პოზიტიური ინსტრუმენტი გამოიყენები და ან არა. Ну, ბუნებრივია ერთი პასუხი თქვენ კითხვაზე იქნება, რომ ну, ასეთი არის, ასე ვთქვათ, ბუნების კანონი, ძალიან მარტივად რომ ვთქვათ, რომ რაღაცა ბუნებრივია საჭირო არის როტაცია სისტემაში და ჯანსაღი მხოლოდ მაშინ არის სისტემა, თუ როგორც მინიმუმ 5%-იანი მაინც არის ეს როტაცია ყოველწლიურად, არა? ანუ რომ 5% გადის და 5% შემოდის. ეხლა ჩვენ შემთხვევაში განათლების სამინისტრო რასაც თავაზობთ, ეს კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ არის თამამი ნაბიჯი და ძალიან კარგია. ეს მუშაობს, ეხლა თქვენ სიუჟეტშიც გამოიკვეთა, რომ რამდენიმე ადამიანი, რა თქმა უნდა, ამის გენერალიზება ეს არ შეიძლება, მაგრამ ადამიანები ღიად ამბობენ, რომ თქვათ, მათთვის ეს იყო რაღაცა დამატებითი სტიმული, რომ დაეტოვებინათ სისტემა. არა, ეს ამახალისებელია და ძალიან კარგი არის. მეორე მხრივ მნიშვნელოვანია, რომ უკვე შესვლაზე დაიწყოს ფიქრი და ამ მხრივაც გაჩნდეს გარკვეული რაღაცა პოზიტიური მუხტები. ბუნებრივია, ადგილების განთავისუფლება იქნება ერთ-ერთი წამახალისებელი, იმიტომ რომ დამერწმუნეთ, ახალგაზრდები, მსურველები პროფესიაში შესვლის არიან და ჩვენ კი ვიცით ახლა საერთო რაოდენობა, რომ დარეგისტრირდა დაახლოებით 30000 თუ 30000-ზე მეტი ადამიანი, მაგრამ მე ზუსტად არ მახსოვს აქედან რამდენი არის დამწყები, არა? გიორგი, ჩვენ გვაინტერესებს შემდეგი რეფორმას, როდესაც რეფორმა მზადდება, მნიშვნელოვანია ჩატარდეს კვლევები რეალურად, თქვათ, ამ რეფორმის განხორციელებას რა შედეგები შეიძლება მოყვეს. თქვენ გაქვთ ინფორმაცია, თქვათ, სამინისტროში ჩატარდა თუ არა კვლევები იმის შესახებ, აი ამ რეფორმის ამოქმედების შემდეგ რა ვითარებას მივიღებდი ზოგადად საგანმანათლებლო სივრცეში, აი მაგათაც გაჩნდებოდა თუ არა პედაგოგების დეფიციტი. ჩვენ არაერთხელ გავუკეთებია გადაცემაში ისიც, რომ ისედაც ბევრი სკოლა იცლება პედაგოგების და რეალურად მაგალითად სოფლებშიც არიან პედაგოგები, რომლებიც საპენსიო ზღვართან არიან უკვე. აი ეს მოლოდინები რამდენად თქვათ გამართლდება და რა ვითარებას მივიღებთ უკვე სექტემბერში? ხო, კი ბატონო, ძალიან კარგი შეკითხვა არის. ნამდვილად ბუნებრივია ნებისმიერი რეფორმა უნდა ემყარებოდეს არგუმენტირებულ ასეთ კვლევას, საკმაოდ სოლიდურს. ამ შემთხვევაში სიმართლე რომ გითხრათ, კონკრეტული კვლევა, რომელსაც სამინისტრო აპელირებს, ან ეყარდნობა რომ თქვა ამის მიხედვით მივიღეთ ჩვენ გადაწყვეტილება, მე არ ვიცი, მაგრამ არსებობს უამრავი კვლევა ჩვენ სისტემაში, რომელიც ამბობს, რომ არსებული მასწავლებლების კვალიფიკაცია და კომპეტენცია არ შეესაბამება იმ სტანდარტებს, რაც რეალურად გვინდა ჩვენ რომ იყოს. ასეთი რამ მე დარწმუნებული ვარ ამას თქვენც იცნობ, თუმცა კონკრეტულად თქვენ კითხვას რომ უპასუხო, თქვა ის რისკები გათვლილია თუ არა, რომ მაგალითად იქ სადაც დეფიციტი არის, როგორ შეავსებენ, რანაირად მოხდება ეს, რა მექანიზმებს ამუშავებენ, თქვათ, იმ პროგრამებში, რაც არსებობს, დამატებით მასწავლებლებს შართავენ თუ არა, ეს დეტალები ნამდვილად არ არის ცნობილი, არათუ მე არ ვიცნობ, ზოგადად არ არის ცნობილი და ამაზე ჩვენ ვსაუბრობ, სხვათა შორის, ნუ ნამდვილად არის იგივე, მაგალითად, თქვათ, ეხლა ეს ჯილდო, ეს ერთჯერადია თუ თქვათ, კიდევ იქნება ეს ჯილდო გამოყენებული მომავალ წლებში, თქვათ, როტაციისათვის ისევ ამას გამოიყენებენ თუ არა? ეს კითხვები არსებობს, რაც ლეგიტიმური არის და ამაზე პასუხები უნდა იყოს გაცემული ნამდვილად, თუმცა მე ვსაუბრობ თვითონ პრეცედენტზე, რომ ეს პრეცედენტი არის ნამდვილად უპრეცედენტო.
და მისასალმებელი არის, მაგრამ ბუნებრივია დახვეწა არა, უფრო სწორად მეტი განმარტება არის ამაზე საჭირო, მეტი მუშაობა აქვს და ისე როგორც დასაწყისში, ისე ამ ეტაპზეც საჭირო არის მეტი სამოქალაქო ჩართულობა. ანუ პოსტ ფაქტუმ, ასე ვთქვა. ბატონო, როდესაც სიუჟეტზე მუშაობდი, მასწავლ პედაგოგებისგან წამოვიდა რაღაც ჩივილის მაგვარი. ვიცით, რომ საპენსიო რეფორმას წინ უძღოდა შემდეგი რეფორმა, ანუ მე-12 კლასებში საატესტატო გამოცდების მოხსნა. ანუ ვიცით, რომ გარკვეული პედაგოგები, ესე ვთქვათ, ჰქონდათ აბიტურის საათები, ყავდათ სადამრიგებლო კლასები. აი, მაინტერესებს ამ ორი წლის ხელფაში რამდენად არის, ესე ვთქვათ, გათვლილი და შესული საატესტატო, ანუ ეს, რა ქვია, სადამრიგებლო ხელფასი და ასევე აბიტურის საათები. ხო, ესე იგი, ამ ორი წლის ხელფასში ჩემთვის რამდენადაც არის ცნობილი, ეს არის დარიცხული, ასე ვთქვათ, ხელფასი, რა ანაზღაურებაც ჰქონდათ, ამიტომ ჩემი, ანუ არ არის. გიორგი, ამ კითხვაზე იმიტომ სვამთ რომ აი ლიზას სიუჟეტში ეს ადამიანები, რომელთანაც ჩვენ გქონდა კომუნიკაცია, საუბრობენ, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი წილი არის მასწავლებლის ხელფასის ეს აბიტურის საათი და სადამრიგებლო ხელფასის ნაწილი, ანუ საკმაოდ ისეთ ხორციანი ნაწილს წარმოადგენს და თუ ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ორი წლის ხელფასი სხვანაირად დაითვლება, მაშინ ხო არ შექმნის ეს რაღაცა ფუჭმოლოდინს და მერე იმედგაცრუებლებს ხარ დარჩებიან? არა, მასშტაბების შრომითი ანაზღაურება, რაც დარისხული სკოლაში ოფიციალურად აქვს მისი ხელშეკრულების მიხედვით, ის ორ წელზე დაითვლება და ის მიეცემა, ვთქვათ, ერთჯერადად. ეს იქნება მისი ხელფასი, ძალიან ისე ცხადად არის ეს ნათქვამი, ამიტომ რაღაცა, ვთქვათ, სხვანაირ დათვლებს აქ, ასე ვთქვათ, ლაპარაკი არ იქნება, ამიტომ ხო ამ შემთხვევაში, ვთქვათ, ცხადი არის, რაღაცა კომუნიკაციის პრობლემა არ იქნება და მოლოდინები მასშტაბლებებისთვისაც ცხადი არის, იმიტომ რომ ყოველთვის ასე იყო ეს გაცხადებული, ამიტომ მე ამ ხრივ პრობლემას ვერ ვხედავ. ერთი ასევე თქვენ როგორც ვთქვით, ეს შეთავაზება არის მხოლოდ საპენსიო ასაკის ზევით ყო პრაქტიკოს მასშტაბლებებზე. ამიტომ ესეც ვთქვათ გასათვალისწინებელია. დიახ, გიორგი, ჩვენ დასაწყისში ასევე ვთქვით შესავალში, რომ შესაძლოა ამ დეფიციტი შექმნას მაღალმთიანი სოფლებში. აი, თქვენ როგორ ფიქრობთ, იმიტომ რომ რეალურად პრობლემა არსებობს ჩვენ პანარის სკოლაზეც ქონდა გაკეთებული, სადაც დეფიციტი იყო, თვალსაზრისით, რომ რამდენიმე საგანს ერთი პედაგოგი ასწავლიდა და იყო მიმდინარეობა, სადაც საპენსიო ასაკის თუ დატოვებს მე რა და იყო ვითარება, როდესაც საერთოდ საგნის მასწავლებელი არ იყო და აი ამ შემთხვევაში განხების ამის, რომ ამ ყველაფერს როგორ შეხვდება, ყავს თუ არა რეზერვში, თქვათ, მასწავლებლები, აი რა ინფორმაციას გვაქვს თქვენ? კი ბატონო, ანუ კარგი შეკითხვა არის. ესე იგი, ბუნებრივია ბევრ რეგიონში, ნუ მიგრაციის პრობლემა ყველგან დგას, კარგად იცით თქვენ ეს, და ბევრ რეგიონში არის ის პრობლემა, რაც თქვენ დაასახელეთ. ამ შემთხვევაში ვიცით, რომ თქვათ, ამ რეფორმის ფარგლებში თუ ამ ჯილდოს ფარგლებში ეს არ არის, თქვათ, მასწავლებელმა აუცილებლად, თქვათ, პირდაპირ უნდა დატოვოს თავისი ადგილი, თუ მისი შემცვლელი ვერ გამოჩნდა ამ მასწავლებლებს სკოლას, აქვს შესაძლებლობა, რომ ეს მასწავლებელი შეინარჩუნოს იმ დრომდე, სანამ მისი შემცვლელი არ გამოჩნდება. ამ რეფორმით თუ რეფორმის გარეშე ეს პრობლემა ისედაც დგას და ამაზე მუშაობა ნამდვილად საჭირო არის, კიდევ უფრო მეტად, მე არ მაქვს ინფორმაცია და ეს არც გაცხადებული არის და თქვა არც ჩვენ გქონია რაიმე შეხვედრები ამასთან დაკავშირებით განათლების სამინისტროსთან, თქვა ამას დამატებით პროგრამაში ჩართავენ, თქვა იგივე მაგალითად ასწავლის საქართველოს პროგრამაში ჩართავენ დამატებით მასწავლებლებს, თუ სხვა რაღაცა მექანიზმს შეიმუშავებენ, თუმცა თქვენი შეკითხვა აბსოლუტურად ლეგიტიმურია და ამ კითხვას ჭირდება ძალიან კონკრეტული პასუხი, რადგან რისკები არსებობს. მე ვერ ვიტყვი, რომ ეხა ეს არის რაღაცა ძალიან დიდი რისკი და ეს გამოიწვევს რაღაცა სისტემის ნგრევას, მაგრამ კონკრეტულ ადგილებში რაღაცა პატარ-პატარა დეფიციტები შეიძლება გაჩნდეს. თუმცა როგორც თქვი, სკოლას აქვს შესაძლებლობა, რომ ის მასშტაბლებელი გარკვეული დროით შეინარჩუნოს. გიორგი, ჩვენ საუბრობთ, შენ ახსენე საუბრის დასაწყისში, რომ იმის რომ სისტემა დარჩეს ჯანსაღი, საჭიროა მინიმუმ რაღაც 5%-იანი როტაცია, რომ რაღაც ახალი სისხლი შემოვიდეს და ძველი გავიდეს. გასაგებია, მაგრამ იმ პირობებში, როდესაც ჩვენ გვაქვს პრობლემა, რომ მასშტაბის პროფესია სამწუხაროდ არ არის ეს პოპულარული ახალგაზრდებში, ან მე სხვა პროფესიები უფრო პოპულარულია, ასე ვთქვათ, უფრო კორექტულად, რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ
ახალ ის დეს ახალგაზრდების პედაგოგიური საქმე. რა მინდა რომ ეს რეფორმა მათ შორის მესახება იმის საშუალებად, რომ ბაზარზე გაჩნდეს მოთხოვნა მასშტაბლებების გამარტივდეს მასშტაბლებისთვის სამუშაო ადგილის მოძებნა ახალგაზრდა მასშტაბლებისთვის, მაგრამ არის თუ არა ეს საკმარისი იმისთვის, რომ ახალგაზრდამ, რომელმაც რა ვიცი, ისწავლა მაგალითად ისტორიკოსია პროფესიით და ეს ახალგაზრდა ადგეს და ჩააბაროს შესაბამის გამოცდები, რომ გახდეს რომელიმე სკოლის მასშტაბლებელი. კი ბატონო. ხო, ანუ სწორი შეკითხვა არის იმ კუთხით, რომ რეალურად აქამდე სრულის შემთხვევაშიც კი ადამიანებისათვის ძალიან რთული იყო პროფესიას შესვლა, თითქმის შეუძლებელი. ჩვენ გვქონია შემთხვევები, როდესაც ნუ ვერანაირი გზით ძალიან მონდომებული და კომპეტენტურიც კვალიფიციური ადამიანი ვერანაირად ვერ შევიდა პროფესიაში, არაერთი შემთხვევა გვქონია. იმაზე საუბარი ვთქვათ, რომ რეალურად მსურველები არ არიან, მე ხმა მაგალი მეჩვენება, იმიტომ რომ რეალურად მსურველები არიან, აი მაგალითად ახლახანს დავბრუნდით სვანეთიდან, სადაც მასშტაბებოთა კონფერენციას დავწერი და უამრავი ვთქვათ ახალგაზრდა პედაგოგი ვნახეთ, რომლებიც ამჟამად ასწავლებენ საქართველოს პროგრამით არიან, მაგრამ სურთ ვთქვათ ისევ საჯარო სკოლაში გაგრძელება, თბილისში, თუ ვთქვათ სხვა ქალაქებში, თუ სოფლებში და ანუ ამით იმის თქმა უნდა, რომ რეალურად მსურველები არიან, იგივე ის რაოდენობა, რაც არის ეხლა დარეგისტრირებული, ესეც ამაზე მეტყველებს. რაც შეეხება კონკრეტულ თქვენ შეკითხვას, რეალურად ერთი ძალიან კარგი მოტივატორია ის დაანონსებული ანაზღაურების ზრდა და ანაზღაურების ზრდა მოხდება მათ შორის იმით, რომ ვთქვათ სისტემიდან ნაწილი პედაგოგებისა გავა. გარდა ამისა ის, რომ მთლიან შედარებით პროდუქტთან მიმართებით განათლების დაფინანსება 6%-ამდე გაიზარდება, ესეც არის კარგი მიმანიშნებელი ამისათვის. თუმცა მე ვიტყოდი, რომ გაცილებით მეტი მუშაობა არის საჭირო მათ შორის ახალგაზრდა კომპეტენტური კადრების მოზიდვისათვის, პროგრამების გადახარისება არის საჭირო, იმიტომ რომ რეალურად ქვეყანაში არ გვაქვს, არ ვიტყვი, მაგრამ გვაქვს ძალიან ცოტა 1-2 კარგი უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებებში კარგი პროგრამები, რომლებიც მოამზადებს კვალიფიციურ პედაგოგებს და ასევე არის პოპულარიზაციის კამპანიები, ძალიან მნიშვნელოვანია. თქვენ ნახეთ, რომ აი ჩვენი ორგანიზაცია რასაც აკეთებს ერთ-ერთი მასშტაბის ეროვნული ჯილდო და თქვენ ნახეთ, ლადოა ხაზავას ფაქტორმა მხოლოდ ასეთები ბევრი არიან, როგორი მუშავა, მნიშვნელოვანია მათი გამოყენება და მნიშვნელოვანია, რომ თვითონ წარმატებული მასშტაბლებები გამოიყენონ ამისათვის. პოპულარიზებისთვის მნიშვნელოვანია, როდესაც თავად საკუთარი გამოცდილებისთვის საუბრობენ. გიორგი, ძალიან დიდი მადლობა გვინდა გითხრათ თქვენ გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენს იმედი გვაქვს, რომ განათლების სისტემა უფრო მეტად გაჯანსაღებული, გამართული იქნება და რაც თავარია მოსწავლეზე და ადამიანზე, მოქალაქეზე ორიენტირებული. ჩვენ სტუმარი იყო განათლების კოალიციის ხელმძღვანელი გიორგი ჭანტურია. მე მშვიდობებით მას, წარმატებებს გისურვებთ.